და ჩვეულებრივ. ჩვეულებრივ ტყვიებსაც. მოდი აბა ჩავალაგოთ ტყვიები, იდება იქ. 1 2 ნანა კი მაგარი იარაღია. 3 4 და 5. რა არის ბატონო დავით? ანუ ხედავ როგორ ჩავალაგე? აი ესე. მერე ამას აქვს სპეციალური შესასრიალებელი, არაფერში არ შეგეშლებათ რა. ესე. ანუ ამას ჩადებ და წინ მიაწვევით. მანამდე რკინის ჭხილია გამოწეული გაქვთ. ეხლა ამას მე გავტენი. რამოდენიმეჯერ უნდა ამას. რაც უფრო ბევრჯერ დაწნეხავთ აერს, უფრო მაგრად ისვრის. მოდი ეხლა აბა გრძელულიანი იარაღია, ფეხი არის ძალიან ჩატ. რამდენი ტყვია ეტევოდა მაგაში? ხუთი. ხუთი. სამი შენ ისოლე, ორს მე. რატო კაცო ტყვიების მეტი რა გვაქვს? არ იცი.